ჩვენ ერთად გავიარეთ ხუთი ძალიან მნიშვნელოვანი წელი ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რაჭა ლეჩხუმის ცხოვრებაში. ამროლაურის აეროპორტი ამუშავდა და სასიყვარულოა, რომ მგზავრთა რაოდენობა იმდენად გაიზარდა, რომ რეისის დამატებას მოგვიწია. ეს არის ახალი სიცოცხლის პერსპექტივა ამ რეგიონისთვის და ეს არის იმ დიდი განვითარების გეგმის ნაწილი, რომელსაც ჩვენ მთლიანად რაჭა ლეჩხუმში, ლენტეხში ვახორციელებთ და რა თქმა უნდა მთელი ქვეყნის მასშტაბით. წელს უკვე მეოთხე კვარტალში ჩვენ დავიწყებთ საჩხერის და რაჭის შემაერთებელი გზის პირველი მონაკვეთის მშენებლობას, რომელიც სრულიად ახალ შესაძლებლობას გააჩენს რაჭისთვის და არამხოლოდ რაჭისთვის, არამედ რაჭა ლეჩხუმისთვის და ლენტეხისთვის. წელს პირველად ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ამბროლაურში შობადობამ გადააჭარბა სიკტილიანობას. სწორედ ეს არის ის, რაც ჩვენ სტრატეგიულ მიზანს წარმოადგენს, რომ რეგიონებში დაბრუნდნენ ახალგაზრდები, მოიკიდონ ფეხი და შექმნან ძლიერი წელგამართული ქართული ოჯახები იმისათვის, რომ საქართველო გაძლიერდეს. წარმოგიდგენთ დღეს ახალ კანდიდატებს მუნიციპალიტეტების მერების თანამდებობაზე და ეს კანდიდატურები გახლავთ. ამბროლაურის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატი გახლავთ ზვიად ხეიძე. ონის მერობის კანდიდატი გახლავთ ემზარ საბანაძე. ცაგერში წარმოგიდგენთ ავთანდილ უგრეხელიძეს. ლენტეხის მერობის კანდიდატი გახლავთ ბადრი ლიპარტელიანი.